Zaza Gahelaze tavisuphalia is amtsutebshi sakutar ojakhshi miuida. Mes, Nu Când așa cât și credem, zaza găhelați șeful drăsujăchist Evropta, n-a cât gălzeari an săcartolos um tauro bist Evropit, când cât și credem, da se va premier Romelis îm copebat gălze. Da, am arătat premier să se va adgălze îm copebii an. Și n-a găsit metam ministri, să se va susținu mat genlebi. Zaza găhelați obant ma regim ma cartum chares da aflu biter tisătistin gadmusta. Da, premier-ministru ma Zaza Gahelazis ojaqs dapireba rom sakartvelos mokalake ukanunut qveobidan gatavisupldeboda jer kidev 8 mayis shekhvedrisas mistsa. Ce gaxsenebt rom okupantma rejimma Zaza Gahelaze kartul mkhares 1 saatis cin ergnetshi gadasam proces daesro sakartvelos Heli supleba, tavrobis metauri, regle, haribașul, ia se vezi, negan s-a cutat ministri Vahtan, Gomelauri, a se vezi susis, hamzvaneli, Grigol, Iluașvili. Adgălze, mobilize boligo, media, a se vezi, gahelazem gagata, pirueli comentarii, jurnaliste, ptan, s-a vorbit tahla, comentarii, gagata, s-a cutat premierul. Mis șobulevs, mis șobulevs, da, i-a devărt, m-a luat ce mi-a zgmir, zazas. Am cum i-a rubit, da? Și de vârstă mi-a dat rum, alu băga dacă i-a dat mine bistus. Didi Madaluba, Upas, Utsmindes, Unetares, Ilias, Iradat, Premier Minis, Gwercit Gomisatis, Iraklianticis, Ela structura, Svint Chartuli, Ocemișulis, Gantau, Sublebes, Ela Genatualis, Ela Shemogelet, Ela Sugermesi Didi Madlova. Sugermesi Madlova. Usmendit cu enahua Zaza Gahelazis mamas, da sakartvelos premier-ministru, ahua Shevestebit, Romușoul Zaza Gahelazis Gavisa, Ubrut, Pirda Pireterši. Emoție, Unde titmi s-au uitat, dar sunt nebuliu, e spălat pe Zalien, mai legam o video, da. Metis halubit, am simțit, am cristiani ca țiuar, da. Adamien mai este stuarit, am e, asta e, e spălat pe Dakar Guliconie. Telefon. Da, uite, normal, urat, cargat. Metis halubit, vici, am smadul lui Vasu Poilas. Da, zi, ne bakonda, trebuie să-ți ucan noi, dar e ca o specie. Da, uite, gau, e reabilitația, da, trebuie să dreu obit, metis halubit, cargat, fără, da, audio, normal, urat, pe la fel. Fel s-o pe legare, ti-i am halsuit cu supoile as madlubas, cuerdze gomistuis, ce mar opnești, ce mojaki, cuerdze opnistuis. Cuerdze opnistuis, nu, aia se cuerdze, ce mi-a sacrimit, ce mi-a patarat zmei, ce mi-a zmagat se via, ce mi-a dat, ce mi-a dat, ce mi-a dat, ce mi-a dat, ce Madluba Poilas, nici asta patara, să-ți mai arvar ce. Mai gata opoziția, mai gata ar mai interesa. Madluba Poilas, vin ce, sac meșnic, o ceartului,
ყველაზე დიდი მადლობა ჩვენს პატრიარქს. მადლობა ამისთვის, რომ მე კიდევ ვიმეორე, როგორც გავიგე, რომ ჩვენი პატრიარქი იყო ჩართული ჩემ საქმეში, მე დარწმუნებული ვიყავი, რომ ეს ყველაფერი მალე გამოვიდოდა. შეიძლება უსმენდით ახლა ზაზა გახელაძეს და მისი ოფისის წევრებს პირველი კომენტარები სოფელში დაბრუნების შემდეგ. მოისმინეთ და ნახეთ უბრალოდ ემოციური კადრები, მოისმინეთ პირველი კომენტარები. აქ იმყოფებიან შინაგან საქმეთა მინისტრი ვახტანგ გომელაური იმყოფება ადგილზე, რომელსაც შევისწერ პირდაპირ ეთერში ორი სიტყვით თუ შეიძლება რომ გითხრათ, პირდაპირ ეთერში ბრძანდებით. მიულოცავ ოჯახს პირველ რიგში, ძალიან მნიშვნელოვანია ეს თემა. ამდენი თვეები ამდამეს მოუწია ეგ ციხეში ყოფნა, უკანაც იყო დაკავებული, თუმცა ყველაფერი გავაკეთეთ, რომ ეს ადამიანი ოჯახში დაბრუნებულიყო თავის შვილებთან, თავის მეგობრებთან, თავის ახლობლებთან. მოისმინეთ კომენტარი ვახტანგ გომელაურის, შინაგან საქმეთა მინისტრის, ის იმყოფება ადგილზე, პრემიერ-მინისტრმა ჩამოიყვანა უშუალოდ უკანონო პატიმრობიდან გათავისუფლებული ზაზა გახელაძე, ასევე აქ იმყოფება სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურის უფროსი, საგარეო საქმეთა მინისტრის მოადგილე და შერიგების მინისტრი. როგორც ზაზა გახელაძისგან მოისმინეთ, მისი ჯანმრთელობის მდგომარეობა ახლა არის დამაკმაყოფილებელი, მას სურს, რომ ერთწლიანი პაუზის შემდეგ გაატაროს დრო მის ოჯახის წევრებთან და როგორც დაგვპირდა უახლოეს დღეებში ის უკვე უფრო ფართო და ვრცელ კომენტარს გააკეთებს და ფართოდ ისაუბრებს იმასთან დაკავშირებით, თუ როგორ გაატარა ერთი წელი ცხინვალის იზოლატორში. კიდევ ერთი მიდაფორო. ჩვენ ყველას ვიხარია ჩვენი ზაზას გათავისუფლება. მთელი ერი ხარობს, მთელი მოსახლეობა არის ძალიან გახარებული. ჩვენი მოსახლეობა ერთ წელს განმავლობაში როგორ გულშემატკივრობდა ზაზას. და მე ძალიან მიხარია, რომ ეს დღე დადგა. ჩვენ ბოლოს თვეების განმავლობაში ინტენსიურად ვიმუშავეთ. ყველა რესურსი, ყველა ბერკეტი იქნა გამოყენებული ყველა დონეზე პრაქტიკულად და მე ძალიან ბედნიერი ვარ, რომ მონაწილე ვარ ამ პროცესის. დიდი მადლობა. კაცულაზე საუბრობს დე ფაქტო ხელისუფლება გობოზოვის გადაცემაზე. ძალიან ბევრ ვერსიას მოისმენთ, მაგრამ მე გთხოვთ ყველას, რომ ვერსიებს აღარ მოუსმინოთ, ჩვენ შევხედოთ შედეგს. შედეგი არის ის, რომ ზაზა არის თავისუფალი. და გენადი ბესტაევიც რჩება აი. ბატონო, ყველაზე და ყველაფერზე მუშაობთ. მადლობა. მოუსმინეთ პრემიერ-მინისტრის უშუალოდ იყო ჩართული მოლაპარაკებების პროცესში, მას პირად კონტროლზე ყავდა ზაზა გახელაძის გათავისუფლების საქმე. აყვანელი ის შეხვდა კიდეც უახლოეს წარსულში უკანონო პატიმარის ოჯახის წევრებს. გამართა მასთან შეხვედრა, ჰქონდა მუდმივი კომუნიკაცია და დღეს, როდესაც გადაწყდა ზაზა გახელაძის გათავისუფლება, მან პირადად აცნობა ოჯახს, რომ ზაზა გახელაძე ერთწლიანი პაუზის შემდეგ და უკანონო პატიმრობიდან გათავისუფლდებოდა და დაბრუნდებოდა საცხოვრებელ სახლში. ზაზა გახელაძე კი 2020 წლის 11 ივნის საოკუპაციო რეჟიმის წარმომადგენლებმა დააკავეს უკანონოდ. დაკავების მომენტში მას ცეცხლსასროლი იარაღით მიაყენეს ჭრილობა, ამის შემდეგ კი მან ერთი წელი გაატარა ცხინვალის იზოლატორში. დიდი მადლობა. თქვენი ოჯახმა რა დიდი ტრაგედია გადაიტანა ამ ერთი წლის განმავლობაში და მართლა ყველას იმადლებელი ვარ, პრემიერისაც. ხო და ჩვენი პატრიარქისაც, რუსეთის პატრიარქისაც და პრემიერისაც. დიდი მადლობა. დიდი მადლობა. დიდი მადლობა. კიდევ ერთხელ მიულოცავ ოჯახს. მე გათქმა. მინდა მიულოცავ. დიდი მადლობა.
Majestatea Rogert Hedot, Toweb Sukweb, Sakartvelos premier-ministri, Sopel Kuemuchalas, Irakli Garibashvili, Mastan Tankhlebi, Vakhtang Gomelauri, Shinega Sakartvelos ministri, Sakartvelos Sopel Samsakhuris, Uprosi, Toweben, Kuemuchalas, Zazega Hiladzeki, Dabrunda Ukanonu Batimrobidan, Isim Opeba, Ojakshi Rogert Stava, Danusa, Mediestan, Erzliani Ukanonu Batimrobish, Sakheb, Tsladi Saubrebs, Momdevno Drebsh. Didi Madlova, Sandro, Sandro Gamsakhurdia Saubrebs, Dapirda Pirateshi, Zazega Hiladzeki.